ფაქტია, რომ ვერ წავიდა ის პროცესები, როგორც უნდა წასულიყო და ამაზე საზოგადოებამ აუცილებლად უნდა გავიგოთ პასუხები, თუ რა იყო დაგეგმილი და სად იყო თუნდაც ღალატი, თუ ეს ყველანაირი და რა იყო გეგმა, აბსოლუტურად ყველაფერი უნდა ვიცოდეს. როდესაც ჩვენ მოვისმინეთ მურთაზ ზოდელავას დაკავებამდე ბოლო კომენტარი, მან ცალსახად ყველა მივხვდით, რომ რაღაც ღალატს ჰქონდა ადგილი. როგორც ჩანს, ენდნენი ხალხს, ვიზეც არ შეიძლებოდა, ხო და თუნდაც რაც ვნახეთ, ხო, ის პრეზიდენტის სასახლესთან ჩასვლა, რთულად დასაჯერებელი არის, რომ ეგ ყოფილიყო გეგმა, რაც იქ ვნახეთ და ყველაფერი პროცესში აირია და აქედან გამომდინარე პასუხები არის გასაცემი რიგით კითხვებზე. ამ შემთხვევაში გულისხმობ მე ხუთივე ორგანიზატორს და გულისხმობ თუ დღეს გარეთ არის კიდევ ვინმე, ვინც იცის, რომ რაღაც ინფორმაცია მოგვაწონდო, თუნდაც ვიცოდეთ ვინ არის მოღალატე.